კაცები ქალებისთვის მანქანებს ქმნიდნენ და ეხლა თაიგულის ყიდვა ენანება. 1940-იანი წლების მეორე ნახევარში კოლინ ჩაპმანი ავტოსპორტით მოიწამლა. მაშინ, როდესაც სპორტული ავტომობილის სავარძელში აღმოჩნდა, გზავრის სავარძელში თან. ყველა ნორმალური ადამიანი ამ დროს მიდის და სპორტულ ავტომობილს ყიდულობს, მაგრამ არა კოლინ ჩაპმანისნაირი გენიოსი. მან გადაწყვიტა, რომ თავისი აეწყო. ასე და ამგვარად 1958 წელს საზოგადოება მიხილა მარკ 1, რომელიც 1930 წლის ოსტინ 7-ის ძარაზე იყო დაფუძნებული. კოლინ ჩაპმანმა საკუთარ ქმნილებას ლოტუსი უწოდა. მისი ულამაზესი შეყვარებულის, ჰეიზელ უილიამსის საპატივცემულო, რომელიც იმდენად ლამაზი იყო, რომ მოფერებით ლოტუს ბლოსომს, ანუ აყვავებულ ლოტუსს ეძახდა. რა დრო იყო არა? კაცები ქალებისთვის მანქანებს ქმნიდნენ და ეხლა თაიგულის ყიდვა ენანება. თუმცა სამართლიანები უნდა ვიყო და ვთქვათ, რომ მაშინ ქალები სხვანაირად იქცეოდნენ. ჰეიზელი კოლინს ძალიან ეხმარებოდა ავტომობილის შექმნაში. როდესაც კოლინს არ ეცალა და ვერ მუშაობდა, ავტომობილზე ჰეიზელი მუშაობდა. წარმოგიდგენიათ, რა უნდა უნდოდეს კაცს მეტი? ავტომობილის პროექტი, ფარეხი და ულამაზესი შეყვარებული, რომელიც შენ ავტომობილის პროექტზე მუშაობს, როცა შენ იქ არხ.